Tavrobis administratsia ქვეყნის 64 მუნიციპალიტეტის მოსახლეობას საფხულის მუსიკალურ საღამოებზე ებადიჟება. Ამ პროექტის ფარგლებში ღონისძიება იგეგმება ზესტაფონშიც. 1 ივლისს საღამოს 7 საათიდან მომდევნო 3 საათის მანძილზე ცენტრალურ მოედანზე სახელმწიფო თეატრის მიმდებარედ მუსიკალური საღამოს მონაწილეებს მრავალფეროვანი საკონცერტო პროგრამა ელით. Ადგილზე მოეწყობა ადგილობრივი მეწარმეების ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვა და კვების სივრცე. Ზღაპრის გმირების მონაწილეობით გაიმართება საბავშვო გასართობი და შემეცნებითი აქტივობები, ქაფის შოუ. Და რაც მთავარია, ადგილობრივებისთვის იმღერებენ სოფო ბედია, ელენე ფოჩხუა, გიგი გიგილაშვილი და ჯგუფი გობლინები. Თავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით 1 ივლისს 19 საათიდან 22 საათის ჩათვლით ზესტაფონის მუნიციპალიტეტი მუსიკალური საღამოების კვირეულს უმასპინძლებს. Საღამო გაიმართება ქალაქის ცენტრალურ მოედანზე თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე. პროგრამა შემდეგნაირად იქნება წარმოდგენილი. 17 საათიდან 22 საათის ჩათვლით ფესტივალი უმასპინძლებს მეწარმე ქალბატონების გამოფენა გაყიდვას. Იქნება კვების სივრცე, იქნება ეს ასევე ბავშვთა გასართობი ღონისძიებები, ზღაპრის გმირები, ქაფის შოუ და შემეცნებითი ღონისძიებები. 18 საათიდან საღამოს მუსიკალურად გააფორმებენ მომღერლები სოფო ბედია, ელენე ფოჩხუა, ჯგუფი გობლინები და გიგი გეგელაშვილი. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას ვიწვევთ საღამოზე, რათა გავილამაზოთ საფხულის ცხელი დღეები. გთხოვთ, მობრძანდეთ.